გადავწყვიტე, წყალტუბოში გამოვისყიდა უკლებლივ ყველა 22 სასტუმრო, 9 აბანო და მოვახდინო მათი სრული რეაბილიტაცია კურორტის განვითარების ერთიანი გეგმისა და კონცეფციის ფარგლებში. ამავდროულად საჯაროდ ვთავაზობ ქართულ ბიზნესს მზადვარ პროექტის განხორციელების ნებისმიერ ეტაპზე. იქნება ეს დაგეგმარება, პროექტირება, მშენებლობა თუ დასრულების შემდეგ ექსპლუატაციაში ჩაშვება. გავასხვისო ეს ობიექტები ნებისმიერ ინვესტორზე, რათა შემდგომში მან გააგრძელოს წარმატებული ოპერირება. ბუნებრივია, ჩემი მხრიდან არანაირ მოგებაზე არ იქნება საუბარი. მაქსიმალური ფასი იქნება თვითღირებულება. Ez dapireba Bizina Ivanishvilma jer kidev 2019 წელს გასა. Tumtsa oligarkhis bevri sva dapirebebis mzgavsat arts is shesrulda. Ukve 3 წელი გავიდა Ivanishvils ki tsqaltuboshi arts ertis sastumro da abano ar sheudzenia. Araformaluri mamartvelis natsla tsqaltubos abanoebi 9 tvis cin 8 million dollarat sakhmtsipom gamoisqida. Am gadaqvetilebis miukhedavat mains bundovania tsqaltubos termuli tsqlebis momavali. Radganats am dromde arts erti abano auktsionze gasaqida dar gamoutaniat. Radganats kerzo iqo bunebrivi resursi am shemtkhovashi tsqali es tsqali romeli chven gvak es aperkhebda investitsiebis mozdvas romelis ari tqveli arapel shvashi ar ari tsqali investitsiastan es iqo titan gamotsveuli tema da meore da mtavari isa ro faktivrat gasuli khonda am litsenziis gadioda vada mara gaugzelen vada da mere sakhmetsebo gadaukhada puli rats khteba kveqanashi ana marto tsqaldoboshi egari beda mibuli am biznesdan kveqanashi ikneba stabilur mdgomareoba ratkomonda albat tsqaldobosats ishvele Vidre სახელმწიფო ბიზნესმენ თამა სომხიშვილისგან გამოისყიდი და ბალნეო სერვისის მართველობაში არსებულ ლიცენზიებს სამკურნალო წყლითა და აბანოებით ბიზნესმენი დავით კაკაბაძე იყო დაინტერესებული, რომელიც წყალტუბოში ორ აბანოს ფლობს. მაშინ ბიზნესმენებს შორის გარიგება ვერ შედგა. დღეს კი კაკაბაძე აცხადებს, რომ თუ წყალტუბოს აბანოები ერთი ინვესტორის ხელში აღმოჩნდება, ეს უარყოფითად დაისახება კურორტის განვითარებაზე. ის ადამიანები, ვინც დღეს სანატორიუმები უკვე ესე ვთქვათ გამოაცხადეს და იყიდეს და ის ადამიანები, ვინც იყიდიან სანატორიუმებს, იმათ ადრე თუ ვინ ყოველთვის ეკავათ ინტერესი აბანოების, აბაზანების და აბანოს კომპლექსების როგორიც თავის და მგონია რომ მანდარავინ არ გაჩნდება იმაზე რომ აზონი დინამ წაიღოს და ჩვენ და არა, მგონია რომ ეგ მასე არ დავაგდებდა. ანუ ესე არ იქნება ახალი კიდევ ვინც მოდიან, მათ ყოველთვის ინტერესი აქვს, რომ მან რაღაც მოხდეს. კარგი. სახელმწიფო წყალტუბოს წყლებში მილიონობით დახარჯა მაშინ, როდესაც ლიცენზიანტი ბალნეო სერვისი ყოველწლიურად ზარალზე გადიოდა. ფლანგვის დეტექტორში აცხადებენ, რომ კურორტი არ ვითარდება. მასზე დახარჯული თანხები კი ბიუჯეტს ტვირთად აწევს. ბოლო ასეთი ხარჯი რამდენიმე თვის წინ მთავრობის მეთაურის მიერ პროექტის პრეზენტაცია იყო, რისთვისაც დამატებით 200,000 ლარი გამოიღო. ჯერჯერობით წყალტუბოსთან მიმართებაში ხელისუფლების გადა გმული ყველა ნაბიჯი ზარალის სახით აისახება სახელმწიფო ბიუჯეტზე, იმიტომ რომ იმ დანახარჯების ამოღება ვერ ხდება, რასაც წევენ მათ შორის წყლის ლიცენზიის შეწყვეტა და მათ შორის ასე ვთქვათ სხვა პრეზენტაციების გაკეთება და ასე შემდეგ. ამიტომაც ყველა ნაბიჯი წყალტუბოსთან მიმართებაში ჯერჯერობით ზარალი არის მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტისთვის და ეს გაგრძელება იქამდე, სანამ არ შეიცვლება საინვესტიციო გარემო და არ გახორციელდება სწორი მენეჯმენტი ამ პროექტთან მიმართებაში. Თავრობის მიერ ბალნეო სერვისის მესაკუთრე თამა სომხიშვილთან დადებულ გარიგებაზე ჟურნალისტური გამოძიება ჩაატარა აიფაქტმა. კვლევარს პროცესის შესწავლის დროს არაერთი კითხვის ნიშანი გაუჩნდა, რომელზეც პასუხი ვერ მიიღო. ყველაზე დიდი კითხვის ნიშანი ჰქონდა ფას, თუ რატომ ვიყიდეთ ამ ფასად, მაშინ როცა სამხარაულ მაგაცლებით უფრო ძვირად შეაფასა ეს ბიზნესი, უფრო ძვირს აფასებდა თავად გამყიდველიც, რეალურად აქტივები ჰქონდა კიდე უფრო დაბალი ფასის რაფასადაც გაყიდა და რატომ დათმო 8 მილიონად, აი ესეც თავისი ნებით არც თუ ისე მომგებიანი ბიზნესი. სამწუხაროდ ბოლომდე ამ შეკითხვას პასუხი ვერ გაეცემ. არადა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ჯერ კიდევ 4 თვის წინ დიდ წარმატებად გაასაღა ის, რომ წყალტუბოს წყლები სახელმწიფომ გამოისყიდა და დაგვპირდა, რომ ტენდერი მაისში გამოცხადდებოდა. თუმცა ამ დრომდე ხელისუფლებას ამ მიმართულებით არანაირი ნაბიჯი არ გადაუდგამს. აუქციონზე გამოიტანეს 14 სასტუმრო, აქედან კი მხოლოდ 2 გაიყიდა.